ჩემი აზრით, როცა მშობლები არიან დაშორების პროცესში, ეს რაც შეიძლება რბილად უნდა აისახოს ბავშვის გონებაზე, ანუ რას გულისხმობ ამაში, რომ თქვათ ეცადონ, რომ ბავშვები თანდასწრებით ნაკლებად იჩხუბონ, იმიტომ რომ აქ პერიოდში ხო ყველაზე რთული პერიოდი აქვს მშობლებს და რა თქმა უნდა უფრო ცუდი ჩხუბები შეიძლება წამოვიდეს. ბავშვი ამ ყველაფერს უყურებს და ამ პროცესს აკვირდება და ეს ყველაფერი იბეჭდება ბავშვის ტვინში და მერე შემდეგ დასრულების ასაკში შეიძლება რაღაც პრობლემები შეუქმნას თვითონ თავის ურთიერთობებში. ზოგიერთი ბულინგს მიმართავს, იმიტომ რომ თავის ოჯახურ პრობლემები გადააქვს სხვა ბავშვებზე. ზოგიერთი პირიქით იკეტება და მე მეგობრები აღარ ყავს, იმიტომ რომ რა მიუღებლად გრძნობს თავს. ბევრს გონია, რომ ბავშვები რაღაცებს ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ პატარები არიან. როცა ბავშვი ხედავს, რომ მშობლებს ერთმანეთი არ უყვართ, მას ის იგრძნობა. ყველამ უნდა გაითვალისწინოს, რომ თუ თქვათ რამე კამათი მოუვა მშობლებს, ყოველთვის იყოს, რომ აი იმის მაგივრად, რომ ბავშვებს დაანახონ, როგორ ჩხუბობენ და ერთმანეთს არ ვერ უგებენ, დაანახონ, როგორ წყვეტენ იმ პრობლემას. ჩემ მაგალითს მოვიყვან, ჩემ მშობლები დაშორებულები არიან ჩემი დაბადებიდანვე, ამიტომაც მე ხა დიდად არ ვიცი, არ მქონია ოჯახური რაღაც დედა-მამა სიტუაცია და არც ჩხუბი არ მინახავს. მაგრამ ეხლა როგორი ურთიერთობაც აქვს ჩემ მშობლებს, ჩემი აზრით ყველაზე ჯანსაღი სახეა, როგორც შეიძლება დაშორებულ მშობლებს ჰქონდეთ ერთმანეთთან. ბავშვს ჭირდება მშობელი და მისგან მუდმივად ჭირდება თანხმობა რაღაცეებზე, უნდა რომ იამაყოს მშობელმა მუდმივად. ამიტომაც მშობლებმა ყველა საქციელი ბავშვთან უნდა გაითვალისწინოს. როგორ ლაპარაკობ, ვისზე როგორ ლაპარაკობ, როგორი ურთიერთობები გაქვს მეგობრებთან, შენ პარტნიორთან და ასე შემდეგ. ანუ აი ყველაფერი გასათვალისწინებელია, რომ შვილთან კარგი ურთიერთობა შეინარჩუნო და თვითონ შვილიც ჯანსაღი ფსიქიკით გაზარდო. არის ხოლმე, რომ მშობლები რომელიმე მეორე მშობელზე ეუბნებიან ცუდ რაღაცეებს, რომ მე ბავშვმა ცუდად იფიქროს იმ მშობელზე, ეგ არ უნდა მოხდეს არავითარ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ერთმანეთს დაშორდით, უნდა გახსოვდეს, რომ პირველად თქვენ ერთმანეთი გიყვარდათ და იქამდე მიხვედით, რომ ოჯახი ქონდათ ერთად, ეს თქვენი გადაწყვეტილება ხომ იყო? ამიტომაც შეიძლება არ შეგადაწყვიტოთ, რომ არ შეინარჩუნოთ ეს ოჯახი და ეგ ბუნებრივია და ყველას უნდა ქონდეს მაგარჩევანის უფლება, უბრალოდ უნდა გაითვალისწინოთ, რომ თქვენს გარდა სხვა ადამიანებიც არიან იმ ოჯახში და თქვენი ურთიერთობა მათზე ირეკლება. და ანუ მარტო თქვენ თავზე არ უნდა იფიქროთ. ზოგიერთი უყურებს ცუდ ურთიერთობას, მშობლები რჩებიან ერთად, მაგრამ ცუდი ურთიერთობა აქვთ. და ზოგიერთს ეგეთი შთაბეჭდება რჩება, რომ ეს ნორმალურია, ესე უნდა იყოს ეტყობა. ჯანსაღი ურთიერთობა ნიშნავს, რომ ერთმანეთის პატივისცემა გაქვთ, შეიძლება რაღაცაზე უთანხმოება ქონდეთ, მაგრამ რაღაცა გადაწყვიტოთ ეგ პრობლემა და ამ ყველაფერს ბავშვი ხედავს, სწავლობს და მერე თავის ცხოვრებაში იყენებს და ეს თუ არ აქვს ბავშვს, თვითონ ვერ გაიგებს როგორია ურთიერთობები. მშობელი უნდა იყოს მაგალითიო, ამბობს ლიზა ძალიან დეტალურად და კონკრეტულად. არაჩვეულებრივი გოგო და კიდე ისეთი რაღაც თქვა, რომ კამათის დროს უნდა დაანახონ ბავშვებსო მშობლებმა, როგორ წყვეტენ პრობლემებს და არა როგორ ეზიზღებათ ერთმანეთი, ხო? ეს ძალიან კარგი მაგალითი იქნება ზოგადად ბავშვებისთვის შემდგომ ურთიერთობებში.